მეგობრული ურთიერთობა ნამდვილ მაგალითია, რომ კიდევ და კიდევ უფრო მეტად და მეტად ყარდება for equipments in the most significant statement of our the director of the center დევანდელი დღე არის მნიშვნელოვანი ორი ქვეყნის ურთიერთობისთვის, იაპონიის მთავრობასა და საქართველოს მთავრობას შორის უკვე ხანგრძლივი პერიოდი არის არსებობს ურთიერთობა. დევანდელი დღეც ამის ნათელი მაგალითია. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ, გადაუხადო რა თქმა უნდა ბატონ ელჩს ამ დახმარებისთვის. ეს აღნიშნული ოთხივე რეანიმობილი არის ევროპული სტანდარტით აღჭურვილი. ეს არის პრაქტიკულად მოძრავი რეანიმაცია, რომელიც განთავსდება 4 სხვადასხვა რეგიონში, იქ სადაც ყველაზე უფრო მეტად კრიტიკული სიტუაცია შეიძლება ასე აღვიქვათ იყო და ამას რა თქმა უნდა მოევლება და საბოლოო ჯამში მივიღებთ უფრო მეტად ძლიერ და ხელმისაწვდომ სამედიცინო მომსახურებას. ამის გარდა კიდევ 60 ერთეული ასეთივე მანქანით უნდა გაძლიერდეს ჩვენი ეს მიმართულება და საბოლოო ჯამში უნდა მივიღოთ ძალიან მაღალი ხარისხის და სტანდარტის მომსახურება სამედიცინო კუთხითაც. რა თქმა უნდა, ამას ჭირდება ასევე ინფრასტრუქტურული გაძლიერებებიც. ამ კუთხითაც მიმდინარეობს პირველადი ჯანდაცვის ცენტრების აღჭურვა, უკვე შეძენილი არის შესაბამისი აპარატურა და მალევე მოხდება მათი აღჭურვა. ასევე მთლიან საქართველოში მიმდინარეობს ამბულატორიული მშენებლობები. მოკლედ ძალიან დიდი ნაბიჯების გადადგმას ვაპირებთ ლევანდელ წელს, პირველადი ჯანდაცვის და ზოგადად ჯანდაცვის სფეროში ხელმისაწვდომობის და სერვისის კიდევ უფრო მეტად გაუმჯობესებისთვის და გაძლიერებისთვის. ასევე აქტიურად ვითანამშრომლობთ, რა თქმა უნდა, ჩვენს უცხოელ პარტნიორებთანაც, რადგანაც მათი დახმარება არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, არა მარტო ფინანსურ ნაწილში, არამედ მათი გამოცდილების ნაწილში და ვფიქრობ, რომ ლევანდელი წელი იქნება ერთ-ერთი გამორჩეული წელი აღნიშნული მიმართულების კიდევ უფრო გასაძლიერებლად. აღნიშნული რეანიმობილები გადანაწილებული იქნება რეგიონებში საჭიროების შესაბამისად. იაპონიის საელჩოს, რა თქმა უნდა, მადლობა უნდა გადაუხადოთ თანადგომისთვის და გვერდითგომისთვის. ჩვენი სახელმწიფო პრიორიტეტი არის ჯანდაცვის სექტორის განვითარება და უამრავი რეფორმა განხორციელდა ამ მიმართულებით ჩვენი ქვეყნის მასშტაბით. აღნიშნული რეანიმობილები არის, როგორც მოგახსენეთ, ევროსტანდარტების მაღალი გამავლობის, რომ კონკრეტულ რეგიონებში, კონკრეტულ მიუვალ ადგილებში არ შეიქმნას პრობლემა კრიტიკული პაციენტების ტრანსპორტირების. აღნიშნული რეანიმობილები განკუთვნილი არის კრიტიკული პაციენტების ტრანსპორტირებისთვის, რაც ნიშნავს იმას, რომ აღნიშნული რეანიმობილები განახორციელებენ ნებისმიერი რელიეფზე გადაადგილებას და ერთი წერტილიდან მეორე წერტილში კრიტიკული პაციენტის ტრანსპორტირებას. რაც შეეხება აღჭურვილობას, მინდა გითხრათ, რომ აღჭურვილი არის აღნიშნული მანქანები ევროსტანდარტების შესაბამისად და ყველა შესაბამისი სამედიცინო აპარატურა არის განთავსებული, რაც საჭირო არის კრიტიკული პაციენტის მართვისთვის. იაპონიის ხელისუფლებამ საქართველოს დახმარების მიზნით რეანიმობილები გადასცა. ეს არის უმაღლესი ევროპული ხარისხის მანქანები, რომლებიც დიდ დახმარებას გაუწევენ ექიმებს მუშაობის პროცესში. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია COVID-19 პანდემიის დროს. ეს მანქანები გათვლილია სწრაფი რეაგირებისთვის.